შვენს დროში რთულია საიდუმლო შეინახო ინფორმაცია შენს შესახებ, რადგან საკმარისია ინტერნეტში ჩაწერო რამდენიმე სიტყვა და სულეგა, შენი ინფორმაცია უკვე ყველაზე ცოდინება. მეცნიერების და ტექნოლოგიის განვითარებამ ინფორმაციის სრულად გაქრობა თითქმის შეუძლებელი გახადა, თუმცა იშვიათ შემთხვევაში ამის გაკეთება მაინც გამოსდით. მოგესალმებით ზრუფას უმაყურებლებო, თქვენ უყურებთ G-Pax-ს დღევანდელ ვიდეოში, მინდა ვისაუბრო ყველაზე იდუმალ ადამიანებზე. მაგრამ სანამ დავიწყებთ, ტრადიციულად მინდა გთხოვოთ, რომ მოიწონოთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი, რათა არ გამორჩეთ მორიგი საინტერესო ვიდეოები. ახლა კი დავიწყოთ. იაპონური საკვები პროდუქტების კორპორაცია, სახელად გლიკოს, ერთი პრობლემა შეექმნა. მისი პრეზიდენტი გამოსყიდვის მიზნით პირდაპირ სახლიდან გაიტაცეს და რაღაც დროის მანძილზე ის მიტოვებულ საწყობში ჰყავდათ გამოკეტილი, თუმცა მან გაქცევა მაინც მოახერხა. მაგრამ მალევე კომპანიაში წერილი მივიდა, სადაც წერდნენ, რომ პროდუქტი ციანიდითაა მოწამლული და სასწრაფოდ უნდა გაითხოვონ ყველა პროდუქტი, რაც მაღაზიებში და საწყობებშია. წინააღმდეგ შემთხვევაში დიდი მსხვერპლი იქნებოდა. იმ დღეს კომპანიამ 21 მილიონი დოლარი იზარალა, რის გამოც 450 ადამიანმა სამსახური დაკარგა. უცნობთა ჯგუფმა, რომლებიც საკუთარ თავს მონსტრის 21 სახეს ეძახდნენ, ხშირად პოლიციელებს წერილს უგზავნიდნენ, სადაც ისინი პოლიციელებს ასწინოდნენ, რადგან მათ პოვნას ვერ ახერხებდნენ. მეტიც, ხშირად მინიშნებებსაც კი უტოვებდნენ. ერთ-ერთ წერილში დაწერეს, რომ მათ აპატიეს გლიკოს პრეზიდენტს და თავი დაანებეს ამ კომპანიას, თუმცა მალევე სხვა პროდუქტების კორპორაციას დაადგეს თვალი. ისინი იმავე სცენარით მოქმედებდნენ, იმუქრებოდნენ პროდუქტების მოწამვლით, ოღონდ ამ შემთხვევაში დიდი ოდენობით თანხას ითხოვდნენ. ერთ დღეს თანხის გაცვლისას პოლიციელმა თითქმის შეძლო ერთ-ერთი წევრის დაპატიმრება, თუმცა საბოლოოდ დამნაშავე მაინც შეძლო გაქცევა. პოლიციელი, რომელიც ამ საქმეს იძიებდა, სირცხვილს ვერ გაუძლო და საკუთარ თავს ჰარაკირი გაუკეთა. რამდენიმე დღის შემდეგ, ისევე როგორც გლიკოს, მონსტრმა მომდევნო მსხვერპლ კომპანიასაც აპატია ყველაფერი. ამის შემდეგ მონსტრი 21 სახით რამდენიმე თვით გაუჩინარდა. მათი ბოლო შეტყობინება ასეთი იყო: ჩვენ ცუდი ბიჭები ვართ. ეს იმას ნიშნავს, რომ კომპანიების მოწამვლის გარდა სხვა საქმეებიც გვაქვს გასაკეთებელი, რადგან იყო ცუდი ძალიან სახალისოა. აგენტი 355 არის ამერიკელი ჯაშუში. მისი განსაკუთრებულობა იმაშია, რომ ის მდედრობითი სქესის წარმომადგენელია. მას 17 სახელად რევოლუციის საიდუმლო შვილს ეძახდნენ. ეს ჯაშუში ამერიკის რევოლუციის დროს ჯორჯ ვაშინგტონის საიმედო ინფორმატორი იყო. უკვე 200 წელზე მეტი გავიდა, თუმცა ამ აგენტის პირადი ინფორმაცია დღემდე არაა ცნობილი. ერთადერთი, რაც მასია ცნობილი, ისაა, რომ მას კოდურ სახელად ლედის ეძახდნენ. დამუშაობდა კალპერ რინგში. ეს საიდუმლო ორგანიზაცია იყო, რომელიც ჯორჯ ვაშინგტონისთვის მუშაობდა. ყველაზე გასაოცარი ფაქტი აგენტ 355-ზე არის ის, რომ გოგონა არასდროს გასცემდა არანაირ ინფორმაციას, როდესაც მტერი ატყუებდა. არის ვარაუდები, რომ ის 1780 წელს ტყვედა იყვანეს, როდესაც გამყიდველმა ბენედიქტ არნოლდმა იეჭვა, რომ ის აგენტი იყო. გოგონა ბრიტანულ გემზე ხავდათ გამოკეტილი, თუმცა ერთი სიტყვაც ვერ ათქმევინეს, მიუხედავად იმისა, რომ მას საშინლად ექცეოდნენ. იმის გამო, რომ მას ქმარი არ ჰყავდა, შვილის მამის სახელიც არავის უთხრა. გემზე მან შვილი გააჩინა, რომელსაც რობერტ დაუნი დაარქვა. ამის შემდეგ აგენტი 355 გარდაიცვალა. იმის გამო, რომ მას ლედის ეძახდნენ, გაჩნდა მოსაზრება, რომ მას მის კოლეგებზე მაღალი წოდება ჰქონდა, რადგან იმისთვის, რომ საჭირო ინფორმაცია მიეღო, აუცილებელი იყო მაღალი ფენის წარმომადგენელი ყოფილიყო. სამწუხაროდ, არავინ იცის რეალურად ვინ იყო აგენტი 355. არის რამდენიმე ვარაუდი, მაგალითად ზოგი ფიქრობს, რომ ეს არისო ერთი კონკრეტული ადამიანი, არამედ ამ კოდურ სახელს რამდენიმე ადამიანი იზიარებდა. დარწმუნებული ვარ, თითქმის ყველას ხსმენიათ ეს სახელი, მაგრამ ოდესმე ხსმენია, თუ რამდენად მისტიური ცხოვრება ჰქონდა. მართალია, მის შესახებ ვიცით რა ჰქვია და საიდანაა, თუმცა რასპუტინის პირადი ცხოვრება სავსეა საიდუმლოებებით. ის დაიბადა ციმბირში 1869 წლის იანვარს, ერთ-ერთ ქრისტიანულ ოჯახში. იქვე გახდა რელიგიური მოხეტიალე და მკურნალი. ის ხალხს ეუბნებოდა, რომ ღმერთი ხილვებს უჩვენებდა. აზრთა სხვადასხვაობამ და ხალხის დიდმა ინტერესმა რასპუტინის სამეფო კარამდე მიიყვანა. ის მიიწვიეს სამეფოში, რათა მეფისთვის ემკურნალა. რაზეც განსაკუთრებით არ უნდა იყოს, მან შეძლო მეფის განკურნება, რისი საშუალებითაც სამეფოს გავლენა მოიპოვა. რასპუტინზე უამრავი მოსაზრებები დადიოდა. ზოგისთვის ის უბრალოდ მატყუარი ადამიანი იყო, ზოგისთვის უბრალო მოხუცი, ხოლო ზოგისთვისაც ნამდვილი წმინდანი. მაგრამ ასევე უამრავი ადამიანი იყო, რომელიც ფიქრობდა, რომ მეფის და რასპუტინის მეგობრობა მათ მომავალს საფრთხეს უქმნიდა. ამიტომაც რასპუტინის მოკვლა უამრავმა ადამიანმა სცადა.
ყოფილა შემთხვევა, როდესაც მის კაბინეტში შეიარაღებული ოფიცრები შესულან, რომლებსაც რასპუტინის მოკვლა უნდოდათ, თუმცა მოხუცი უბრალოდ საურზელში იჯდა. თვალმა შეიარაღებულმა ოფიცრებმა მისი შეშინება ვერ შეძლეს. როდესაც ოფიცრებმა მისი მშვიდი სახე დაინახეს, ოთახის კუთხეში დადგნენ. რასპუტინმა უთხრა: „მიდით, გააკეთეთ რისთვისაც მოხვედით.“ გაუცებული ოფიცრები მალევე წავიდნენ. ასევე ყოფილა ისეთი შემთხვევაც, როდესაც ერთმა ლამაზმა ქალბატონმა გადაწყვიტა რასპუტინი რევოლვერით მოეკლა. როდესაც ქალი მისი კაბინეტისკენ მიდიოდა, ბოლომდე გადაწყვეტილი ჰქონდა რასპუტინის მოკვლა. თუმცა, როდესაც საქმე საქმეზე მიდგა, მოხუცმა ქალს თხოვა იარაღი მისთვის მიეცა, რაზეც ქალი დათანხმდა. ასევე ყოფილა ციანდით მოწამულის, კლიდან გადაგდების, ქუჩაში მოკვლის მცდელობები. მეტიც, მისი ზღვაში დახრჩობაც კი სცადეს. თუმცა, როგორღაც რასპუტინი ყოველთვის ცოცხალი რჩებოდა. საბოლოოდ მას მაინც ესროლეს, ზეწარში გაახვიეს და მდინარეში ჩააგდეს. მოგვიანებით ექიმებმა გაარკვიეს, რომ რასპუტინი ჰიპოთერმიით გარდაიცვალა და არა ტყვიით. წარმოიდგინეთ, მან კინაღამ კიდე შეძლო გადარჩენა, თუმცა როგორ ჩანს, იმ დღეს იღბალი მის მხარეს არ იყო. დიდი ალბათობით, ეს იმ საუკუნის ყველაზე დიდი თავსატეხია. უცნობი ახალგაზრდა ადამიანი, რომელიც არ საიდან გამოჩნდა და მალევე უცნობ ვითარებაში მოკლეს. კასპარ ჰაუზერის ისტორია მთელი ევროპაში აშფოთა და დღემდე კამათის საგანია. 1828 წლის 26 მაისს გერმანიაში, ნიურნბერგის ქუჩაში ბიჭი გამოჩნდა. მას ხელში წერილი ეჭირა, რომელიც მე-6 საკავალერიო პოლკის მე-4 ესკადრილიის კაპიტნისთვის, ფონ ვესენგისისთვის იყო განკუთვნილი. ანონიმური წერილის ავტორი წერდა, რომ ბიჭი 1812 წელს იპოვეს და მას ასწავლეს წერა კითხვა, ქრისტიანული რელიგია, თუმცა მას უფლება არ ჰქონდა სახლიდან ერთინა ბიჭის გადაედგა. ასევე წერილში ეწერა, რომ ბიჭი კავალერისტი უნდა გამხდარიყო, ისევე როგორც მამამისი, და უფროსებს შეეძლოთ გადაეწყვიტათ, მიიღოთ კავალერიაში თუ ჩამოეხრჯოთ. ხანგრძლივი დაკითხვის შემდეგ გაიგეს, რომ ბიჭის სახელი კასპერ ჰაუზერი იყო და მან მთელი ცხოვრება ბნელგალიაში გაატარა, რომლის სიგრძე 2 მეტრი იყო, სიგანე 1 მეტრი, ხოლო სიმაღლე 1.5 მეტრი. შიგნით მხოლოდ ჩალის გროვა ეყარა და ჰქონდა ხისგან გაკეთებული რამდენიმე სათამაშო. ბიჭი თითქმის არ ლაპარაკობდა, ვერ ჭამდა ვერაფერს წყლის და შავი პურის გარდა. ყველა ადამიანს ბიჭუნას ეძახდა, ხოლო ყველა ცხოველს ცხენს. პოლიციელები ცდილობდნენ დაედგინათ, თუ საიდან მოვიდა ეს ბიჭი და ვინ იყო ის სასტიკი დამნაშავე, ვინც საბრალო ბავშვი ასეთი ტანჯვთის გაიმეტა. თუმცა სამწუხაროდ ამის დადგენა ვერ შეძლეს იქამდე, სანამ 1823 წელს კასპერი მკვდარი არ იპოვეს. მას მკერდში დანა ჰქონდა ჩარტმული. მის სიახლოვეს იპოვეს იისფერი ფულის ტომარა, რომელშიც წერილი იდო. წერილი ისე იყო დაწერილი, რომ მისი წაკითხვა მხოლოდ სარკის ანარეკლში შეიძლებოდა. აი რა ეწერა წერილში: „ჰაუზერს შეუძლია დეტალურად აღწეროს ჩემი გარეგნობა და გითხრათ, თუ საიდან ვარ. ასე რომ აწი ჰაუზერი რომ აღარ ვაწოლო, თავად გეტყვით. მე ბავარიიდან ვარ და ჩემი სახელია M.L.O.“ სულ ეს არის, სამწუხაროდ პოლიციელებმა ვერ შეძლეს დამნაშავის დაპატიმრება. ახლა კი ვფიქრობ დღეისთვის საკმარისია. იმედი მაქვს მოგეწონათ ვიდეო. თუ ეს ასე იყო, არ დაგეზაროთ დალაიქება და არ ხის გამოწერა, რადგან ეს ძალიან დიდ მოტივაციას მაძლევს, რომ მსგავსი საინტერესო ვიდეოები შემოგთავაზოთ. ახლა კი ლაპარაკით თავს აღარ შეგაწყეთ და მომავალ ვიდეოდე დაგემშვიდობებით. ნახვამდის.